ჩვენ გაგვიჩნდა, მე გამიჩნდა ეს აზრი, დიდი ხანია მქონდა პრინციპში, რომ აი ეს რეზიდენცია, რომელიც არის ბობოყვათის სამთავრობო რეზიდენცია, რომელიც იყო თავისუფლად ცეკასდვინის რეზიდენცია, მერე ასლან აბაშიძის, მერე საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენცია და სადაც მე ვთქვა, რომ საკმაოდ იშვიათად ჩერდებოდი და ბოლო ერთი წელი პრაქტიკულად თითქმის არ ყოფილვარ, გადავცეთ ომში დაღუპული ოჯახის წევრების დასასვენებლად, ისევე როგორც ჩვენი შეიარაღებული ძალების ოფიცრების და სამხედრო მოსამსახურების დასასვენებლად სახლად.